არავითარი გამოყოფილი გუნდი არ არსებობს, ეს არის ჩვეულებრივად ქართული ოცნება, უბრალოდ განსხვავებული დანაყოფი. შესაბამისად აჟღერებენ იმ პოზიციას, რომელიც ამ ქვეყანაში ბიძინა ივანიშვილს გააჩნია. ანუ რაც არაწყობთ, რომ ქართული ოცნების ხელით გაკეთეს, გაკეთება სხვისი ხელით. ანუ ძალიან მარტივია. შესაბამისად ეს რიტორიკა კიდევ უფრო გამძაფრდება. სწორედ ამიტომაც მოხდა ამ ჯგუფის გაკეთება. ქართული ოცნების ხელისუფლება არის ძალიან სახიფათო ეტაპზე, ძალიან ცუდ ფაზაში შესული, როცა ღია ომი გამოაცხადა დასავლეთთან. ჩვენ ამას ვხედავთ, ეს განცხადებები, რაც ისმის ამერიკის ელჩი საწინააღმდეგოდ, ის განცხადებები, რასაც აკეთებს ვითომ და რაღაცა გასული ჯგუფი. რეალურად ეს ყველაფერი ემსახურება მხოლოდ ერთ საკითხს, რომ არ მოხდეს რაღაცნაირად ივანიშვილის დაზარალება. პრობლემა მარტო ეს პუტინისტური ტრიო არ არის, ძალიან ქართული ოცნება არის პრობლემა, იმიტომ რომ მათ გაჟღერებულებს, ყველაშვილის გუნდაძეების გაჟღერებულებს კვერს უკრავენ და უფრო მეტიც ეთანხმებიან და ზურგს უმაგრებს ქართული ოცნება. ეს არის FSB-ში დაწერილი გეგმა, FSB-ში დაწერილი მესიჯები, რომელიც მერე მოდის ქართულ ოცნებაში და იშლება ქართულ ოცნებაში სახელისუფლებო ვერტიკალში.